მოკლე რემარკით დავიწყოთ. დღეს დილიდან სოციალურ ქსელებში განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოს პრეზიდენტის მილანური ვოიაჟი გახდა. Gazet Aliashi გამოქვეყნებულ ფოტორეპორტაჟში სათაურიც სკანდალური ფოტოები ხუთი ადამიანის დაღუპვიდან მეორე დღეს სააკაშვილი მილანში შოპინგობდა კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ საქართველოს მოსახლეობას პრეზიდენტისადმი მხოლოდ ორი გრძნობა აქვს. ზღვარგადასული სიძულვილი და ასევე ზღვარგადასული სიყვარული. Მოძულეები მიხეილ სააკაშვილის ნებისმიერ ნაბიჯს განსაკუთრებული კრიტიკით ეკიდებიან. მათთვის საქართველოს პრეზიდენტის ახალგაზრდული ნაკრების მაჩზე დასწრება და მილანში გასეირნება სააკაშვილის არაადეკვატურობის, ავადმყოფობის, რბილად რომ ვთქვათ, სიშლეგის კიდევ ერთი ნიშანია. მოყვარულები პრეზიდენტის ნებისმიერ საქციელს ამართლებენ. მათთვის არ არსებობს საკითხი, რომელშიც პრეზიდენტი ცდება. ის ყოველთვის მართალია, ყველაზე ლამაზი, ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე ჭკვიანი და საერთოდ ყველაზე ყველაფერია. მილანში შოპინგობდა დიდი ამბავი, ახალგაზრდა კაცია, თან პრეზიდენტია და შესაბამისად უნდა ეცვას. სტიქიის დროს ფეხბურთს უყურებდა მერე რა. საქართველოს ნაკრებისთვის პრეზიდენტის მაჩზე ყოფნა დიდი სტიმული იყო. მართალია წააგეს, მაგრამ მაინც. რომელი პოზიცია უფრო სამართლიანია, ძნელი სათხმელია. თუ პრეზიდენტი არ მოგწონთ, მაშინ პირველი, მოგწონთ მეორე. ნებისმიერ შემთხვევაში ფანატიზმის თვალსაზრისით ჯერჯერობით პრეზიდენტის მომხრეები ლიდერობენ. დღეს იმავე სოციალური ქსელებით კიდევ ერთი ვიდეო გავრცელდა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის განსაკუთრებულ მისიას წარმოაჩენს. უნიჭიერესი ადამიანი, ყველაფრი დაჯილდოებულია მაგის. სილამაზის, ხალის, ხასიათის, ნიჭის, უნიჭიერესი ადამიანი. სააკაშვილი ღმერთია საქართველოს მოვლენი. დახატა საქართველო, დახატა და დრო უნდა მას. სულ არ უნდა მოიხდა სასაცილოა, თუმცა სამწუხაროდ ბევრად არ განსხვავდება იმ კომენტარებისგან, რომელსაც ჩალვა რამიშვილს პარლამენტში აძლევდნენ პრეზიდენტის უნაკლოების შესახებ. ზოგადად საქართველოს პრეზიდენტი რა თქმა უნდა არც ღმერთია და არც მითუმეტეს სატანა. მასშტაბი არ ყოფნის. მიხეილ სააკაშვილი ერთი ძალიან ჩვეულებრივი, როგორც აღმოჩნდა, არც თუ ყველაზე ჭკვიანი ადამიანია, რომელსაც ძალაუფლება და კარგად ცხოვრება უყვარს, რაც მის ორდინალურობას კიდევ ერთხელ ხას უსვამს. ეს ისე მოკლე რემარკის სახით.